რა მოხდება საშინელ სამსჯავროზე? ყველა ადამიანი სხეულით აღდგება, ქრისტე განიკითხავს ყველას, ვინც ღმერთთან იყო, შევა მარადილულ ცხოვრებაში, ხოლო ვინც ღმერთს უარყოფდა ღვთისგან განშორებაში. რა არის განახლებული სამყარო? ეს არის ახალი ცა და ახალი მიწა, სადაც აღარ იქნება ცოდვა, ტკივილი და სიკვდილი. ყველაფერი იქნება სავსე ღვთის ნათლითა და სიხარულით. განახლდება თუ არა ეს სამყარო? დიახ, როგორც წერია წმინდა წერილში, აჰა, ყოველივე ახალად ვქმნი. მსოფლიო არ განადგურდება, არამედ განახლდება და განიწმინდება.